გიო გვესტუმრა ახალი სიმღერით, რომლის ავტორი ცირაბზიშვილი გახლავთ და ცირაც მე ვფიქრობ, რომ ძალიან მალე შემოგვიერთდება. ხომ ასეა? გიო, მოგესალმები პირველ რიგში, საღამო მშვიდობის და ძალიან დიდი მადლობა, ესე იგი ჩვენთან მობრძანებისთვის. ძალიან მიხარია ის, რომ თქვენი ტანდემი, ასე ვთქვათ, შედგა და სიმღერის მოსმენა მე პრინციპში უკვე მოვასწარი. ძალიან კარგი სიმღერა, ცირა შემოქმედებინა და ძალიან კარგად ასრულებს შენ. Და ვფიქრობ, რომ ჩვენს მსმენელს, ანუ არ დაიდარდოს მსმენელს, თქვენს მიერ შეთავაზებული ეს ახალი პროდუქტი ნამდვილად მოეწონება და შეიყვარებენ კიდეც. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, დიდი მადლობა პირველ რიგში. მისალმება, მაგ ესეთი დაუსრულებელი. მოწვევისთვის დიდი მადლობა, იმიტომ რომ მე რავის ბოლოს როდის ვიყავი აღარ მახსოვს. იცი რატო არ გახსოვს? იმიტომ რომ არაქტიურობ ეთყობა და ახალი სიმღერები შენ შესრულებით არ იწერება, თორე მე ვფიქრობ, რომ შენ ამდენად არ გჭირდება დაპატიჟება ჩვენთან. ხო, არა, განამაგაზია, მაგრამ ხა სადღაც მაგაზიც არის. მაგაზიც არის და რა ვიცი, და შევეცადეთ მართლა, რომ გამოსულიყო ცოტათი განსხვავებული და მაგას მე რო უკვე ალბათ მსმენელი თვითონ შეაფასებს. Ну, კი ბატონო, ამ ახალ სიმღერას მოვისმენთ გადაცემის ბოლოს, ანუ ახლოს 45 წუთი შენ ჩვენთან იქნები, ცირაც ფიქრობ ძალიან მალე შემოგვიერთდება და მე ვიცი, რომ დღეს ორი ლაივი გველოდება, ხო? ანუ გიორგი გიტარის ორი ერთი მაინც. Არა, ორი იყოს გიტარის თანხლებით შეასრულებს თქვენთვის ნაცნობ სიმღერებს და ერთ-ერთი იქნება, ვფიქრობ, მისი შესრულებით სიმღერა, რომელიც ყველაზე მეტად შეიყვარა შენმა მსმენელმა და თაყვანისმცემლებმა. ხომ ასეა? ალბათ, კი. იმიტომ რომ აი ლაივში მოსმენ, ხა აუდიო ჩანაწერი გადის, ხო, ხა ჩვენთან და ჩვენ თავაზობთ რადიო მსმენელებს, მაგრამ აი ეს ლაივი ყოველთვის საინტერესო არის ხოლმე. რა ხდება, იცი არ საიდუმლოს გეტყვით რა, იმიტომ რომ დიდათ ეხლა ნუ გამსჭით გიტარა არ დამიკრავს უკვე, რა ვიცი, ერთი 10 წელი იქნება და დღეს მომიწია თქვენი გადაცემისთვის, ესე ვთქვათ, გიტარაზე შესვლა და დღეს მომიწევს. მე ვიცი, რომ რეკლამაში ვარ ჩაგვეთვალოს, ეხლა რესტორნის სახელი არ გვინა, მაგრამ შე როგორც სხვა მომღერლები ძირითადად, ანუ ყველა არა, ცოცხალი შესრულება არის რესტორანში და შენთვის უცხო არ არის ცოცხალი შესრულება და მე დაკვრას გულის. ხო, და აი დაკვრაზე მინდო და მეკითხა, რომ ანუ რესტორანში ძირითადად აი იგივე რომ დაუკრა და თან შესრულო არ გაქვს ეგეთი ნომერი, ხო? არ არის, იმიტომ რომ ერთი მიზეზის გამო იქ არ გვეძლება სამწუხაროდ საშუალება, რომ ეს ყველაფერი ისე გაჟღერდეს, ცოცხალ შესრულებას დაკვრას მოგეხსენება, დაკვრა ამხელა ისჭირდება ეხლა აპარატურა და ტექნიკა და ანუ ეს ყველაფერი ჭირს და ამიტომ გასაგებია. კარგი, ეხლა მითხარი რესტორანში როდის შედგება პრემიერა ამ სიმღერის? აი მე მაგალითად ძალიან მიხარია ხოლმე, როცა რადიოში მომაქვს სიმღერა და მე აი იმ დღეს ველოდები, რომ საღამოს გავიქცე, გინდა ხალხი არ იყოს და მარტო რესტორანში ვიმღერო. ხო, და რესტორნის სახელი არ თქვა ეხლა, რომ არ და რეკლამის მხრივ და არა, თქვა, რომ ხალხი მოვიდეს და მოისმინოს. ხო, კარგი, თუ გინდა ჯერ არ ავთქვათ, რა ვიცი, მაგრამ ვერ გავიგე შენ სათხარ, მე ვერ დავკვალიადე, ხა სათხარ, ხა სათხარ. ვიცი რა, მე სიმღერა უკვე პრემიერა რესტორანში შედგა ამის. და მე გარესწორია. რესტორანში რადიოში ხარ ყოფილა, რესტორანში იყო, საცდელად იყო, ასე ვთქვათ, და სხვათაშორის ძალიან კარგად მიიღო ხალხმა, იმიტომ რომ ყველაზე მაგარი იყო და ყველაზე სასიამოვნო პარტია იყო, რომ მე ისეს დაკნა. აი ხალხი რო გადიოდა უკვე, ხო, ყველას დაამახსოვრდა ეგ ფრაზა რა. აი რაც ავა, ყველა ღიღინებდა მაგ ფრაზას. რაც ავა ისეთია ჰიტავოია, ესე რომ ვთქვათ. სიმღერა ტექსტი. ოღონდ ეს ყველა ღიღინებდა უკვე მაგ იმას, მაგ ფრაზას და ძალიან სასიამოვნო ფაქტი იყო, მინდა გითხრა. კი, ნამდვილად და მინდა მოგელოცო, იმიტომ რომ მომღერლისთვის ეს ყოველთვის ძალიან დიდი ბენიერია. არ არის დამსახურება, ეს პირველ რიგში ცირას დამსახურებაა და კიდევ ამბობ, ეს ადამიანი არის, აი ყველამ უნდა აღიაროს ერთხმად, იმიტომ რომ ეს არის უნიჭიერესი, მართლა უნიჭიერესი. ნიჭიერი ადამიანები ვაღიარებთ ეხა და სამ, ხო, რა ვიცი, ალბათ უნდა ვაღიაროთ, ალბათ რა უნდა ვაღიაროთ. ცირა, ეხლა მე მაინტერესებს შენს შემოქმედებაში, ნუ გასაგებია, რომ იწერება სიმღერები, ასრულებენ მომღერლები, რომლითაც სტუმრობ, მაგრამ შენს მიერ შესრულებული შენივე სიმღერით როდის გვესტუმრები, ეს მაინტერესებს მე. უკვე იმდენჯერ დავაანონსერო, რაღაცა თვალი ავიდა მე მგონი. ვეღარ დავასრულე სიმღერა, რომელიც ალბათ სავარაუდოდ უკვე ძალიან მალე სადღაც ოქტომბრის შუა რიცხვებს არ გადაწდება.
მოისმენს ჩემ ხალხი, რომელიც ჩემ სიმღერებს აფასებს, უყვართ და ეთხოვენ. ხო, სევდიანი არის. სევდიანია. მე ძალიან მიყვარს ცირა სევდიანის სიმღერები. დავდები და ვტირი. გინაცმზე იყოს, წვიმა იყოს, თოვლი იყოს, ქარი იყოს, მიყვარს. აი, ცირა სიმღერებს გამოვარჩევ სევდიან სიმღერებს, იმიტომ რომ აი ძალიან ახლოს არის ჩემთან და აი ვზივარ და ვტირი. ხარან, ნუ შეგეტყო კი. რაღაც პოზიტიურმა თაკომ უცბად ნუ მეტყვი იმღერა და ნუ რა. არ ვარ ხალხო მე პოზიტიური. ხო, შეიძლება ანუ ჩემს ახალ სიმღერას პირობას ვდებ უკვე საბოლოოდ, რომ საკუთარ თავზე ვიზრუნებ, დავასრულებ სიმღერას. კი, იცი რა, მთავარია საკუთარ თავზე იზრუნო, ცირა და მერე ხვებზე. ეს სწორია. მიუხედავთ იმისა, რომ მეც ველი შენგან ახალ სიმღერას, მე მართლა გულწრფელი ვიქნები შენთან. გულწრფელი. მართლა გულწრფელი ვიქნები და ძალიან გამიხარდება, როცა აი ამ პლეილისტ ჩამოვშლი, რომ აი ამ ორი და ერთი კომპოზიციის გარდა კიდევ სხვა სიმღერაც იქნება, რომელიც გაჟღერდება ხშირად ჩვენ ტალღის მეშვეობით და რომელსაც ჩვენი კი ბატონო, შენი შესრულები და არასხვისი შესრულებით ისე თქვენს რადიოს. კარგი, ერთი შემოქმედებით საღამო გამოვა ნამდვილად. ასე შემდეგ.